იმერეთის ერთ-ერთი მუნიციპალიტეტი, სადაც დღეს ვაქცინაცია დაიწყო ზესტაფონია. მუნიციპალიტეტში COVID საწინააღმდეგო ვაქცინა სამედიცინო სფეროს 10 წარმომადგენელმა გაიკეთა. ის ადამიანები, რომლებიც დღეს აიცნენ, ამბობენ, რომ კორონავირუსის დასამარცხებლად ვაქცინა ერთადერთი გზაა. გადაწყვეტილება მივიღე მაშინვე, როგორც კი საშუალება მიეცა ზოგადად ქვეყანას და ჩამოვიდა ვაქცინა და ვაქცინაცია დაიწყო. არც მიფიქრია ბევრი, ძალიან ველოდებოდი იმას, რომ დამდგარიყო ეს დღე, დაწყილიყო ვაქცინაცია და დავჯავშნე ადგილი, დრო და მოვედი იმისთვის, რომ ჩავიტარო ვაქცინაცია. ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელობის და რა თქმა უნდა ყველას მოუწოდებ, რომ აიცრან და გაიკეთონ COVID ვაქცინაცია. ეს არის ყველაზე, ასე ვთქვათ, მარტივი ფორმა იმისათვის, რომ გადარჩეთ და ყველას მოუწოდებ, რომ აიკეთოს გაცრა.